გაუმარჯობათ მეგობრებო, დღეს მე გადავიღებ car parking, სადაც უნდა ვიშოვოთ ძალიან ბევრი ფული, მილიონები მივთამბაქ რა მილიარდები, მაგრამ დღეს მე გასწავლით, ვისაც ფული არ გვაქვს, როგორ იშოვოთ ფული და თქვენთვის ძალიან კაი მანქანა იყიდოთ. მე ძალიან ბევრი მანქანა მყავა, თითქმის ყველა, თითქმის ოღონდ, თითქმის რაღაც. აი აქ მოდიხართ. შენი ხართ. ეს ადგილი იმედია ყველა მიცით. რატო თუ არ იმას განახებ საერთოდ. დაზარნავთ მანქანას, ესეთი მიწევთ. ოღონდ თავიდანვე არ დაიძახოთ რა. ჯერ ითამაშეთ, აგატავეთ მანქანა და მერე მოდით ძალიან ბევრი ფული გექნებათ. ეხლა ნახეთ სადაც არის. აი. აი აქ არის. ეხლა გასწავლით კიდე ერთ მაგარ რაღაცას, იმიტომ რომ ვინც არ იცოდით. ეს კი არ მგონი არავინ არ იცოდით. დააჭერეთ აი აქ. ნახე აი აქ. იღებთ ტელეფონს, აჭერთ ამას. აქ რაღაცას და აუყურეთ თქვენ. მანქანები მე აქ გამქრა მიყავს. ტაქსითა რაღაცა დავიდეთ და ეხლა უყურებით რას აკეთებ შენ კიდე რა? მაგიდანი რომ დაგელივ ბა რო ქოლო დაჯექი. გაგიძის დააფარე ხუთი. კიდევ კაი უკან შეჯდა ყველა წინ ჯდება ხოლმე. ხუთი დააფარე. ეხლა მოგენიშნათ მისამართი და მოდით მისამართზე. ჩუმადო კაცო, ვინ ხართ? მერე იცნები. დედი, ვიღებ. და ეგ წამოყართ, ყურადღება არ რაღაცა არ მიაქციეთ. ტაქსის ისწავლით. აუ, სატრაქი მოდიხარ, გამიუქმე გამოძახება. არა, მე შორს არ მიყვარს სიარული. რა მეტრია დარჩენილი. მოდი, იდი ნახვე, ჰაშა ყოლი აქედან. პატარა ბალღებო, გადავხედეთ ხოლმე რა. ხანდახან თქვენ. მეც მივარჯიდი, მაგრამ არ მივჩვიეთ, დიდი ვარ მეთქი. არ მშეძეთ. ვისიც გინება არ გიყვართ, გადიშით. მოსწრე ბიჭო, ნავა ბიჭო. სხვათა შორის მე ამ კოზარ გუამაძევია. იმიტომ რომ მაგის გამომწერი ვარ, თორე ისე გიორგი ვარ ლაცაშვილი ბიჭო. ე ბიჭო მე შინ გაგიჭო. აი, არ ვიუზდელოთ, არ ვიუზდელოთ. თავი შევიკავოთ. ვა, ხუთიდან ხუთი ქულა. ბას. ეს ახლა გასწავლით. ფულიც კარგად ჩარიცხა, მე მგონი დაინახეთ იქ. ეს მერსედესი ეს მერსედესი მყავ. აუ, ეს ბრაბუსი იცით რა მაგრად ადის? ეგეც ამ გვყავს. კაცებიც ეს კაცები ძალიან ბევრი გვყავს. სამწუხაროდ ეს მოსკვა არ გვყავს. თუ დღეს გადაჩინეთ რაღაცა კარ პარკინგში გადავყვებდით. აუ, ხალხი რატო გაქრა რა? უნდა დავამატო მერე ისევ. აუ, ხალხი გამიქრა თავისი და ხალხო. ვინც დიდი ხანია თამაშობთ კარ პარკინგს, მე 1-2 წელი არა, მეტი. მე 5 წელია კარ პარკინგს ვთამაშობ, 10 ვარ და 5 წელია ვთამაშობ და მოდი ახლა ვინც დიდი ხანია თამაშობთ რა. ვაფშე დიდი ხანია თამაშობ. ვინც იცის რამ, ანუ როგორ დავამატო ისე უკან ხალხი. ანუ ხალხი გამიქრა რა. ჩემი ძმაკაცები უნდა ვერ მე გავაქრეო და ყოველ წამში მეზარება რო კითხო, მეზარება მწვინია. ნუ მე მაგარი ვარ კარ პარკინგში და ხო ვხევ მაგას მანქანებიში და ნუ ვაფშე ყველას ვხევ რა, მეტი ჩემი ძმაკაცი. ის სხვათა შორის ვისაც გინდათ მომწონთ და მოდით ჩემ სახლში და ის მომიტანეთ 7 მილიონი და იმას მოგცემთ, რა ქვია? ამ აკაუნტს მოგცემთ. რა კაცო, კაცო, შევაშ კაცო. ვაშ კაცო, მთაში გაძილო ია. აი გეხმარებით მე ამ აკაუნტს არასდროს ვერ გავყიდი და სხვათა შორის ის რა ქვია. ჩემი ძმა კაცი ყიდის აკაუნტს. 10,000 ლარად. განა ქალბატონი ანუ ქეშად მოიხსნით 10,000 ლარი. დამიჯერეთ მართლა იხდიან და რომ კლიენტი ყავდა ნოტზე მგონი აქ. ერთი აკაუნთი აქვს რა დარჩენილი და ისე პასპორტს ვერ გადახდათ მე ისწავლე და თავიდან დაფიქსირდი და მე იქნა ეგ. არ ინანებ სხვათა შორის. მე კი არა მოგებული გახარებული იქნა და რჩები. მე ახლა რა ვიცი. არა? არა. აუ, პირდაპირ წავიდი არა. ისე კიდე აქ ჩავუხო, აქედან ცხოვა წასასვლელი. კრუკები არა. ვაჟკაცო მთაში გაძარალია და ზედა ლაფხვერში იმორდება მაღალ ვაჟკაცობაში ო, ხო, თქვენ ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. და წავიმღერე, არც იცი რა, წავიმღერე. ეხლა უყურეთ ამას გადმოწიდივთ. მახვილ გააჭირეთ. აუ, რა დროს უნდა ვიყავ აქ მე შემოსულიყავი რა. გონგა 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 მივადი უი. აბა დაურეკოთ რამას. რამასჩიკ. ჩემ ბმ ხო იცი M4 თუ რაღაცა რა ვიყიდე. მაგაცმა მაჩუქა და იტოქში ეხლა დალეწილი ვხარ გონკა მეთქი და ვიდეოზე და ფორს არ იმას. ხო მოიცუნცულებული. აქ 33 წუთია და იქ არ 14. მოკლედ ეს კაი აბა ჰე. მოდივარ. კიო რამაზან ბიჭო კიო. აი გაურჩეებ ხარ რამაზანს და გააკეთებს რა. ჰა მე არ გავაკეთო თორე. მომკლავს რამაზე ეგეთი დებილი გიჟია. აი ვაჩე. თვითონ არ გავიდი და ეხლა დარეკავს რამაზე რა როგორ კეთდება. აქ ფეხით ვერ შევაყენე, იმიტომ აბა ვნახოთ ფორთუ ჩამოგვაჭრის. ჩამოჭრის დედაქმა. ხო თქვი ჩამოჭრის დედაქმა, მეთქი უშველი გაიგო. აი გაჩერდი ცოტა ხანი. აბა ზარარირო რამადარირო რიმადარირო დარარირარირო რარირარირო. მოკლედ რაზე ვლაპარაკობდით და იმაზე ვლაპარაკობდით. აი მაქედეც არ გასული, მაინც და რამაზე ვარ. ალო რამაზ. რა გინდა? ჰა, ეგერე მალე? ხუთ დღეში ბიჭო? მოდივარ. მანქანა გამიგეთ ამ და მომბუნულმა. უხრა ჩემი სიყვარული. რამდენია რა ჩემი ბიჭო ეს არ ვიცი. რამდენია ხო შეთანხმებული ამას რომ გადავრიცხო ეგ ადამიანი. ოჰოჰოჰო. ოპა. И не чувства. ატოზე. ო რა ჩქარია. კონკავოზე. მაგრამ ხარ ის იმ ისეთი საჩქარის BMW ყავ? გიორგი ხარაშვილის? ხო. ბიჭო, გიორგი ხარაშვილს გავხევი, ბიჭო, თუ ისა დაუდექი. არა, მართლა მაგარი ჩქარი მანქანა კი ყავ, ე. ამ მანქანით ვერავისაც ვერ გავხევ. გახევ. ჟიგულიან კაცს გახევ. თომოს. განგსტერი მანქანა ყავ, გიორგი ხარაშვილი იცი. ანუ ვიღაცამ მიწერდა რომ მოდი მე დამიდექიო, რაღაცა ჟიგული ყავ და შავი განგსტერი არის, დრაგსტერი. იცი რა მითხრა ხარაშვილი. მოიტე ახლა მაგას ჩავხევ შუაზე და მერე ცოტა გამიჭირდება, ამიტომ BMW-თ უნდა გავიდე, არა იმას ეს მქონია. მე BMW-ზე დამძრიელი ყავ. ამ მანქანას ჩახევს. გიორგის ამით ვერ დაუდგები. გამართლის ახეს. მაგრამ აი დავითის დაუდექით ნებისმიერი აბა. ვითომ რატო? ვითომ რატო ასეც ახეს. ჰა? ყველა ახეს ეს კეთი მაგარია. ვინა დავითი? მე ვერ გამაცლი რა YouTube-ზე და მე რო ეხლა შენნაირი ტელეფონი მქონდეს? ხო, შენ დამტვრეული ტელეფონი რო არ ქონდეს, რომელშიც არ იწერება კარ-პარკინგზე. მაინც შევიდე ეგ მაღლა ავიდე. რო არა ჯიდი. შული მე იჯვას? ჩამოგეჭრა. ჩამეჭრა კი რომ მომიმატა შეუწინდო. ა მეც ეგ ავიღე. ეს არ მინდა რა. მე შეჩქრები. აქ შენი მიწერის მანქანა. ჩემი მანქანები, პონკ მაგარი მანქანები, რანჯე თაკლები. წავიდე ძმა კაც, მანქანა გავაკეთე. <laughs> გეგონება ტრაკიაო. უკაცრავად იუსოს უზავს. უცდილი. კაი, კაი, კაი. ბოდიში მაგიჯაღლა ეგრე მკუება ეხა მოგაკუო. წატყუილა როგორც იტყოდა. აბა გიბრძნები მე მაგის BMW უნდა ვიყიდო და აუ გაჩუმდი რა უკაცრავად. ძმა კაცებო, ჩემო მეგობრებო, შემოერთ ახლა მანქანა გვაქვს გასაკეთებელი. მე ლამპიონები ძალიან მიყვარს სხვათა შორის. მარტივად იმიტომ რომ რაღაცა სხვა რაღაცა ვიჯახებოდი და ერებოდა მანქანას კაცურად. კი იქ მიმაჩერე. სად უნდა მიმაჩერო ბიჭო, მე უნდა ავალო ერთ 21 დღე და გავაკეთებინებ წამში. იცი რა? შედი. 4, 3, 5 დღე ვაკეთო ბიჭო მანქანა. მე ახლა ბაქას გავალ, ვილოდო. ლოდინი მეზღება ბიჭო ყველაზე მეტად. გავაკეთოთ ხუთ წამში. 1 2 3. კარ სერვისი არ ვიცი მე, კარ პარკინგი ვიცი მე. მე კი ხო გეიგეთ და ეს დედო BMW. მაგრამ გავაკეთეთ ჩემი დროს კი მანქანა. აჩქარი კი ხო იცი. იასნა მაშ კურტილი ხო არ. აბ სალონი ცოტა. ჩემი კურტილი მანქანა. სალონი ცოტა არის. სალონია, სილამაზის სალონი. მე მაგეთი უნდა ავყიდო რომ გავიხდები. ის ზუსტად მაგ ფერი. ორი. BMW აქედან შემოვედი. რო გაბრძნები BMW უნდა ორი. აქედან არ გავედი. დრაგი კი არა მაქვს სიმონ. კი არა, კაი ადამიანი მორეთი. ჯორჯ მანქანები აუ რა დარგი მანქანები ვაფშე არ იცი აქ მაგრამ. დრაგი ტაკლები ბანკ მაგარი მანქანები მანქანები. იარეთ ხალხო ადამიანურად. არა ადამიან. ოი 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 ბოდიში. ძალიან ხალხურად დადიხარ. აი იასნა და იარე ცდილობიან რა პატარა ბავშვები გიყურებენ ახ გინდა გატარებინო. არა შენი კარგი. აბა ეგ ჩადე, აბა. სად ჩავიდე სიმონ? უკან მიეტყვი. პადვალში? უკან მიეტყვი არა. და იქ კარპატი მიჭიდავს. ამიტომ არ გვინდა პადვალი. ჩემო YouTube ძმებო. Торахточек, собакоте, маладоке. ო მანგო, მანგო, მანგო. ჩემი დამტვრეული დალეცილი. ორი უნდა ვიყიდო. აი ჩემი დამტვრეული დალეცილი. ბემვე ბიჭო, ბემვე ფანი ხარ? ბემვე ორი. დიდებულო სულელო. რატო ჩაიბურა ხო? არა რამე ჩქარი ბემვე უნდა ვიყიდო, ჯიპი არა ოღონდ. აი მოდი მოტყანდება იცი რა. ქურდულ რაღაცაზე დადექი. ო, რას ვიზიდებ, რა პრობლემა არ მქონია, აი. გაქხა შუა დავაი იტაქსავე ბემვე. მაგა ტაქსავე ბიჭო, მაგა შუა. ეს ტაქსი დადის იცი? ამერიკაში. და მე ამერიკაში ვარ, ტესლას აგი აი ამ ბიძინას ჩემს ეხმარს შვილს. ბექას მამას. ტესლა აუ ბიძი მოუსვი რა და აუ ქუჩაში საჭორავები. ბექას ძმა. ვიდეოს ვიღებ და წადი და იქით იჭორავე. მოჭორავე ბიჭი. ვიდეოს არა. ჭორი კარანო ხარ. რაო ბიჭო? რაო? ვიდეოს არა იმას. რა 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 რა. არ იღებს საერთოდ ვიდეოს, არა ჩანს, აბა სადა ჩანს? კაი, არ ვიღებს. ალბათ ტრაქში მიხატია. აბა და ტრაქში დაგხატავ და. აგე ის რა არის? ვაფშე გასწავლი შენ ფული შვა მას. რატო? ტაქსავების გარდა და იქ რაღაც ვიდეოების გარდა. მანქანის ტარებით უაზრად არც გიტარებით. წინ და უკან სიარულით. რატო? იმიტომ. ბოდიში მოიხადე. ბოდიში. მესამე ხო გავუწარებს. ჰა? მესამე. მესამე. რა მიესალმე მეთქი. მიესალმე. მე უთხარი ჯერ გამომწერე რა. ა გამარჯობათ. აუ ეს აღუარა მოგეთ. ახლა ვიბია. აჰა, გავიგეთ როგორც უნდა ვისწავლოთ. და ახლა შეგიძლია მოუსვა 10. კარგი ფული. უაცრავ გაეთრიგე ერთი ვინ ხართ? ვინ ხარ პატარა? ვინ ხარ გოგონა? თუ როგორ აი? ჩიკასთან ვარ. იგი აყვი მაშინ. ჩიკასთან ვარ. იგი ნაყვი. კოჩქარი არა, არა. ორა ფული გამაცალეთ. 65 უკან როგორ 75. ბიჭო როგორ გავიდე ახლა უკან? ფულები უნდა ვყარო, რა გინდათ თქვენ ის თქმა გინდათ. ფულ გადავხდი კარ-პარკინგის შემქმნელის ბებიას ხო გიგეთ სიმონ. აქ მე ტოპე ვარ ბრატ. ის მამა აუ რატო არა ვარ აქ ბრაბუსით გამოსული? ბრაბუსი არ. ბრაბუსი ორივე. უი. რა? ხო, იქ უნდა გავიდე. ის ჯანდაბაში უნდა წავალ. აუ, ეგ გავედი. მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო და ეხლა გავაკეთებთ მანქანას და ნახვა ბატღაჯებო. ბატღაჯებებია ჩემია. გაიცი რა ბაბა. აუ ჩემი ძმა ხარ. იღუანა. ხო. აბა ჰე ბატღაჯებო. ე ვერ გავთი?.